ანუ როგორ რაღაცა იცი გენრი მიყვარსატო იცი არ არის დიდ პოეზიას ამოფარებული პატარა კაცი დიდ პოეზიას ამოფარებული დიდი კაცია რა გენრის გამომარჯვოს და მის ლექსს ვიტყვე წავიკითხავ ძმებო რომელიც გვაკავშირებს სხოდანტეს რა თქმა უნდა შეხეთ ჩემი სახელიც ახსენ თილა გათენდა ისე თავხედი რომ სამჯერ მაინც გამახსენა შენი სახელი შენ დაბრუნდები ისე წახვით მე გაგიხსენებ გაგიხსენებ სამდე აშოლტილს რომ შენი თმების ცივი სონთქვა წვავდა სხვანიოს ცრემლს გადაყლაპა მორცხვად მეტყვი რომ ქმარს დაშორდი და მე გეტყვი რომ ცოლი სულ არ მომიყვანი გეტყვი რომ შენით მე გზურობდა ღამის ზმანება რომ ჩემს შენს ტუჩებს სხვისი გემო არო გემია რომ შევიძულე გაღიმება ლამაზ ზმანების რომ ეს ცხოვრება ზღვარის და ანუ გემია ის სიყვარული შეწირული სისხლის მოქცევას გულის ფსკერამდე ჩაძირული ღუზის მოგლეჯა არ დაუჯერო როცა ცრემლით ნიშანს მოქცემენ რადგან თვალებში ეს ცხოვრება უფრო მოკლეჩას ვიდრე საბელი ბიბლიაში დაბმული ვირის ვიდრე გზა შენი ღალატიდან უფლის ჯვარცმამდე გალაქში სადაც სანთელი ღირს უფალზე ძვირი მოგსემდნენ ჩემში სადღაც სამ ვერცხლს ალბათ არც მაგნეს დილა გათენდა ისე თავხედი რომ სამჯერ მაინც გამახსენა შენი სახელი ჯანდაბას ყველა უშენობით თვალის გახელა შენ დაბრუნდები ისე წახვედი წახვედი როგორც საიდუმლოდ ნათქვა მიჩორი მზე მიაბნიე ჰორიზონტთან თავის პროტოტიპს და მე დამტოვე ჯვარცმასა და აღდგომას შორის წიგნში სანიშნად ჩადებული ძველი ფოტო